તો રાત્રે થી વાક્સિન સ્કવાશ ટાઈમઝે આર મોકવેદે સામિત કમા રાતકવામુદા આરાઝુસ્તી આરાલી સ્ટોરી იმიტომ რომ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ მარტივად მაგალითები შეგვიძლია ავიღოთ იგივე დიდი ბრიტანეთის იგივე ისრაელის და ჩვენ სტატისტიკა გვაჩვენებს როგორ შემცირდა იქ როგორ ინფიცირება ასევე სიკვდილიანობა და ეს ქვეყნები ფაქტიურად გაიხსნა უკვე და მათ რეგულაციები თითქოს უკვე შესუსტებული აქვს კიდე და მოხმელი აქვს ამიტომაც ამის პირდაპირ დასტური რა თქმა უნდა არ არსებობს ჩვენ ვიცით რომ ვაქცინებს სჭირდება ბუსტერი ეგრეთ წოდებული ბუსტერ დოზები უამრავ ვაქცინაზეა ასე ვთქვათ თითქმის ყველა ვაქცინაზე ასე ერთეული ვაქცინები არსებობს რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში გვიცავს ერთი დოზი ან ორი დოზი და ამიტომაც ვაქცინა შემდეგი დოზები რა თქმა უნდა დიდი ალბათობით დაგჭირდება თუმცა დღეს იმის თქმა რომ უკვე დადასტურებულად ვიცით რომ ექვსე შეთქმულა გავიგეთ ამის თქმა არ შეიძლება იმიტომ რომ უბრალოდ არსებობს ესეთი რეკომენდაცია და ესეთი გეგმა